Pacet opiul, n-a fost amul grămadă, grau, ce e na peuri, ușin da ușinții, dar acum da ara, pasul fie mabe giro ara, anu ara ițulet, ahali regulăție din bații, din cmedebas, da s-a văzut și nu văd iamă se tavăd mă autorul zi dat aftă, poți să și avreau proteste pe iar. Da, leore, la ce e după darul de oas, dar nu e scoară, mă, ca anumit, nu ce ce spuneți, trebuie transmisia. La ce e după, am dar de oas, am azi, ce un cuit, da, am azi zgau, că am dat de oas, am dat de oas, mă gulea la proțiul de la comisia și comisia, mă găsă nebă, dar mi-s dat sunt colegii al lui organul a avut comisia, nu-i zic, așa este după comisia, și să am să tratăm, da, es, n-am fi usat la info, mă gândam, să fac, care ați făcut televiziune, deci am o halbă bună poziția de giro Arari, mă gulea este avia și ea, și să mă gândesc, că avut am as am de mine dreptat dat ce trebuie su, dar și de cu rita, s-a scris și upe, comisia, că avut ce am o halbă bună poziția su, cu intuit s-a înșapit se, dar tu dar vă da fixit, da, mașin cu mântul iure, s-a gără procesi, s-a animat ceva, și doar ce s-a numit, iar gire vă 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 da, vreau da interesul cu tine, bunul lui e când s-a șoară pe Roma, spăt, mi-e rost am ați informații. Hai să vă mă gled, medi princip și apoc, la primul de samă de, medi ala mea de sacrifice, mă gram, oam rău și sacrifia, asa-ți, cu at kevzo, sau vreau și cu echit trebuian, cu at nemechit trebuian, cine este anoșul meu, echit trebuian, are teme bine, au mers albăt, cu ești echit trebuian, dar mi-am zis la rău, ce este echit trebuian, mi-a sărut. Am canon pe mine, te și zata mă rog, am întors la ochi, dar văd că fost un pas cu tot, Și mă lăsăm în cele cum am mai. Pe urmă, și mindă, am avut mă rog, atunci când a fost atunci cu ușințele de fapt, când a fost și de tău, atunci a zis că da și de aici. Telecompanie Maestro scrie ar copila dacă te uzi iscan scădeba, rom afali regulăție bis gamu uite da, ce n-am gamu spus ca spetă, ce o lebriva, ce el care nu ne smeche de tas, i servise mă uite de tot ce mă uite este timpul în ce ce bade și uite de sare cu amu gaspa. Rače je feba samo da me sami muhl, s romani cipali scine psu, a še izlebam taurobis, metaurobis, sajkle, silohonizirobis, da se šemnek reklamit gađrac. Ar sam regulacije vši aru vek cebe, tim idu na mese, po rigiti sam talo do skroma, tam še narga buđeja reklami, te si po rom ubralo tala surat, kam ovo je teteri da na mere sa reklamu go loki s šemnek arda obrune uvrti se u skromaze, rad sam parma sa odlična da nos tasful da esi po tomu li značka tek še mog tala zet. Holo, rače je heba ahal regulacije ამის გამო და იმის გამო სოციალური გრაფიკი ეუდა არ მომხდარა ეს ფაქტი ჩვეულებრივად მიწევდა ეთერის დაწყება და თავრობის ფორმაზე უკვე იყო საუბარი ჩვენთვის არა საინტერესო თემაზე ანუ საინფორმაციო გამოშვებისთვის იმ მომენტისთვის არა საინტერესო თემაზე ამიტომაც მოხდა ჩვენ მეტად და ასე შემდეგ თორე რაც ეხება ბატონი ნიკაგვარამიას განცხადებას რომ ეს იმიტომ მოხდა რომ ახალი რეგულაციების გამო მიწევს ეს არის ბატონი ნიკას განცხადება და ჩვენ აბსოლუტურად დამოუკიდებლად და იმის მიხედვით მოვიდეს თუ რა მიწევდა ჩვენ ეთერში ის რომ ხარვეზელი იქნება ოღონდ სხვა კუთხით ახალ რეგულაციებთან დაკავშირებით ეს ბუნებრივია როდესაც კანონზე მუშაობა მიდიოდა და დიდი ხნის განმავლობაში არ მიდიოდა, უბრალოდ ნებათა ყელა იყო დიდი ამ კანონის განხილვის დროს. ჩვენ მაშინაც აღნიშნავთ, რომ კანონის ძალაში შესვლის შემდეგ იქნება რაღაც გარკვეული დარღვევები, რაზეც შევთანხმდით, რომ რაღაც გარკვეული გრეის პერიოდი გვექნებოდა, როდესაც მაუწყებლები მოვერგებოდით ახალ კანონს და არ იქნებოდა რაღაც ხისტი დამოკიდებულება მარეგულირების და სხვა ორგანოების მხრიდან. ესეც მინდა აღნიშნოთ. Კანონი განხილვის პროცესში იყო კაცი, რაღაც გარკვეული მუხლები, რასაც ვითხოვდით ჩვენ, რომ შემსუბუქებულიყო თქვენი მხრიდან, რაც შესაძლებელი იყო შემსუბუქდა, თუმცა კანონის ძალაში შესვლის შემდგომ გაირკვა, რომ გაცილებით უფრო რთული ამ კანონის მორგება დღევანდელ ბაზარზე, ვიდრე ეს დამუშავების პროცესში იყო. ამიტომ მე მაქვს თხოვნა, რომ
არეგულირებულმა კომისიამ გაითვალისწინოს ეს და ვთქვათ რაღაც ნორმატიული აქტების დონეზე მოხდეს რაღაცების ჩასწორება. კონკრეტულად თუ რას გულისხმობ, როდესაც ვამბობ მკაცრია, შეგვიძლია პირდაპირ გადავიდეთ ამ გრაფიკულზე, თუ ვთქვათ რიდმეს რამე ესეც შეგვიძლია. აღინიშნა დაზუსტა ის ნიშნები, კომპანია მასწავლებელი რაღაც ნერვისაობრე, მე უფრო ფრიეს და ჩემი განსხვავებაც ეფუძნებოდა ერთ-ერთ სააგენტოში გასულ ინფორმაციას, რა თქმა უნდა იყო ნამდვილად სხვაობა და თუ არასწორი კონტექსტი იყო ან შეიძლება მე ამოვიკითხე არასწორი კონტექსტიდან არასწორი კონტექსტით გააკეთა ინტერპრეტირებული სააგენტო და შესაბამისად თქვენ ასე ვთქვათ, არც ყველა შემთხვევაში, კიდე ძველი რეგულაცია, კიდე ახალი რეგულაცია მაინც ასე მოხდებოდა, გასაგები აბსოლუტურად, აბსოლუტურად მისაღებია და მანდარენი კითხვაც არ არსებობს. რაც შეეხება მეორე ნაწილს, თქვენსაც რომ ვთქვათ, გარკვეული რეგულაციები აღმოჩნდა კაცრი, ამაზე ჩვენ უკვე კონკრეტულ ასე ვთქვათ დისკუსიაში ვისაუბროთ, უკვე რა საკითხებია ეს და როგორ შეიძლება ვთქვათ, როგორი იყო შეიძლება რეგულირების მიდგომა გარკვეული პერიოდით, სანამ ვთქვათ ადაპტირება მოხდება, რასაც ჩვენ ვზამებთ. Da, რა შეეხება საკითხს იმასთან დაკავშირებით, რომ ნორმატიული აქტი, გარკვეული რაღაც დაზუსტებები, განმარტებები გაკეთდეს კანონში. ამაზეც ჩვენ გვქონდა საუბარი კანონის მიღებამდე და კანონშიც არის ჩაწერილი მუხლი, რომ გარდამავალ დებულებებში, რომ სასპონსორო განთავსების წესების შესახებ, რომელიც ახალი რედაქციით, ახალი განმარტებით უნდა შევიდეს სასპონსორო მომსახურება, ძალაში ეს მოხდება 2016 წლის 15 იანვრიდან, მანამდე კანონი მარეგულირებას ავალებს, რომ მან შექმნას კანონქვემდებარე ნორმატიული აქტი, სადაც დეტალურად იქნება გაწერილი სასპონსორო მომსახურების განთავსების წესების შესახებ. ეს პრაქტიკა ყველა ევროპულ ქვეყანაში არსებობს, მარეგულირებას გააჩნია ასეთ კოდექსი, რომელიც გაცილებით ფართოა და შეგვიძლია დღეს ჩვენ ამაზე ვისაუბროთ, შეგვიძლია რომ ეს უფრო გავაფართოვოთ, კერძოდ რაც გულისხმობ იმას, რომ ასეთი კოდექსები ყველა მარეგულირებას აქვს მიღებული ნორმატიული აქტის სახით, მაგალითად ოფკომს საიტიც უდევს ეს და გაიდლაინების სახით და მთლიანად კოდექსიც არის, ოღონდ მარტო სასპონსორო მომსახურების წესებს კი არ ეხება განთავსების, არამედ ეხება ზოგადად, მთლიანად სარეკლამო მომსახურების განთავსების წესებს, ამაში შედის როგორც სარეკლამო მომსახურების განთავსება ან კლიპების სახით, ასევე სასპონსორო მომსახურების განთავსების წესები და ასევე პროდაქტული ეწოდებული პროდაქტ პლეისმენტის განთავსების წესები. ჩვენ კანონში გვიწერია, რომ სასპონსორო მომსახურების განთავსების წესებს უნდა შეიქმნას ეს ნორმატიული აქტი. ჩვენ შეგვიძლია ეს გავაფართოვოთ, თუ თქვენ სურვილია და ვთქვათ, ვიმსჯელოთ იმაზეც, თუ როგორი უნდა იყოს იგივე პროდაქტ პლეისმენტის ან სარეკლამო მომსახურების განთავსების წესებიც. თუმცა რაღაცა ნაწილს კანონი ძაზუსტებს და თუ არ არის ეს საკმარისი და აი ახლა დისკუსიაში გამოვა ეს, მე შეგვიძლია ერთობლივი ინიციატივით ახლა მაუწყებლობის კანონი მაინც იცვლება ციფრულ მაუწყებლობას დაკავშირებით და შესაბამის უნებებით არ გაგვიჭირდება რომ დავამატოთ ამ დაზუსტებების შევეტანა. Мадлоба да ми говори, рауци, გადავიდეთ. Ერთმა შეიძლება. მაშინ სანამ კონკრეტულ განხილვაზე გადავა. დავასუსტებ რა წინააღმდეგობებს დავასუსტებ ჩვენ. ეს არის სასპონსოროსთან დაკავშირებით პრინციპში მოვერგეთ ამ კანონს და არის თული, მაგრამ მოვერგებით ბოლომდე. ეს შეეხებოდა, ეს შეეხება ფასიან სარეკლამო სიუჟეტებს. არსებობს სივრცეში მოთხოვნილება იმის, როგორც ბიზნესის მხრიდან, ასევე ტელევიზიის მხრიდან, მაუწყებლის მხრიდან, არსებობდეს ამ სივრცეში ანალიტიკური პროგრამა, რომელიც თქვათ შეეხება ბიზნესის საქმიანობას. ამაში ბიზნესის თანახმაა, რომ რაღაც გარკვეული თანხები გადაიხადოს და არსებობს ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც თანახმაა, რომ რაღაც ამ თანხების მოძიება გააგრძელოს და გააკეთოს ეს გადაცემა, რომელიც მაყურებლისთვისაც კარგია, ბიზნესისთვისაც კარგია და მომგებიანია ტელეკომპანიისთვისაც. აი ამაზე საუბარი ფასიან სარეკლამო სიუჟეტებში. ამ მიმდევრობას დავეცავთ ირმა ებრალიძე, რადიო ენერგია იყო შემდეგ. მე კონკრეტულად იქნება ბიზნეს გადაცემასთან დაკავშირებით. ანუ გადაცემა რომ მე კანდიდატი შეიძლება თქო რა ამ დაწესებულ პროცესის სპონსორი. ანუ აქ არის საუბარი იმაზე, რომ ეს არის ახალი ამბებში თუ გავა მაშინ არა, მაგრამ ბიზნეს მინუსია. შესაბამისად შესაძლებელია თქო რა ხალხის სპონსორი.
Tu știi că am îmi dorit să te aveți fără. Nu știu ce am de făcut. Am gândit să mă spun eu și, cum dau viziunea măsăcleobis interesii, da uplevele,
მიუთით რომ ეს სიუჟეტი არის ფასიანის სიუჟეტი და არა თქვა ტელეკომპანიის პოზიცია ამ კონკრეტულ შემთხვევაში. აი ვერ ხედავ წინააღმდეგობას თამაში. და რატო გძავს კანონი? გასაგებია რომ საინფორმაციო გამოშვებაში გძავს. მაგრამ თუ ეს რაღაც გამყენებული სხვა გადაცემა, რომელიც კონკრეტულად ამ სფეროებს საინფორმაციო შარდავს, მაგრამ ძალავს საზოგადო პოლიტიკო განცდა. პოლიტიკოსი დავაზუსტებ, იმიტომ რომ მიმდინარე ცნობების შედეგად საზოგადოების სხვა ამოღებულია ვორდინგიდან. არის დარჩენილი პოლიტიკური და პოლიტიკურ გადაცემებში დასაგები, პოლიტიკურ ხელშეუში მესმის მაგრამ. თუ თქვათ ეს ასეთი სახის გადაცემა რატო არ შეიძლება? არა, პოლიტიკურში თქვენ ამბობთ სპონსორობა არის ამ ზოგადად. კი, სპონსორობა. და когда кресле организовали ხმელგან განგანგულებას რაც არის ნახო. კი ბატონო, ესე რატო არ უნდა იყოს ფასიანის სიუჟეტი? ხო, ამას ვამბობ. თუ საინფორმაციო თანხდება, თუ საინფორმაციო პროგრამა აღარ გასაგები. კი ბატონო. რატომ არ შეიძლება გასაგები? რაც შეიძლება სხვა გადაცემებში. სხვა გადაცემებში არ მითხოს მე რომ არ შეიძლება რაღაც ანუ რაღაც სარეკლამო აქტივობა. ეს შეიძლება იყოს product placement-ი, ოღონდ იმ დაშვებებით და იმ აკრძალებით, რაც არის და ეს შეიძლება იყოს სპონსორობა. მაგრამ თუ ამ ორი საეკლამო მომსახურების ფარგლებში ეს არ ჩდება, კერძოდ თუ საუბარია იმაზე, რომ გადაჭარბებული მითითება ხდება პროდუქტზე, ან სპეციალური საეკლამო მითითება ხდება ამ ფასზე, ან ამ პროდუქტის უპირატესობაზე, ეს უნდა იყოს, ეს უნდა გაიყვანოთ რეკლამაში და უნდა ჩაჯდეს იმ 12 წუთიან ლიმიტში. რომელიც არის და ცალკე რეკლამაზეა. ანუ თქვენ თუ ამ სიუჟეტს გააკეთებთ ისე, რომ არ ჩაჯდება არც სპონსორობის განმარტებაში, არც product placement-ის განმარტებაში და ის ვისადაგებული იქნება სარეკლამო კომერციული რეკლამის განმარტებას, ის უნდა გაიყვანოს კომერციულ რეკლამაში. კონდეთ ფასიანი სიუჟეტი, უბრალოდ გავა რეკლამაში. ხო და აი ალბათ ჟანრზე და ფორმატზე ჩამოყალიბდებით, იმიტომ რომ მე მაგალითად არ ვიცი მაესტროს საქმეენდივა გასაგებია. თქვენთან კონსულტაციები ჰქონდა და გადის მეტნაკლებად რაღაცა რეგულირებული შეება, მაგრამ ბიზნეს კონტაქტი და ერთ-ერთი ბიზნეს გადაცემები ამაზე სამჯერ იქნება კიდევ, იმიტომ რომ 4 საათი ნახევარია დღის განმავლობაში ქლიან ეს ეთერი, ეს ცოტა არ არის მაესტროსთვის, მაგრამ რა არის ფასიანის სიუჟეტები? თქვენი დაინტერესების შემთხვევაში ვერცხერაზროს კომისია ჯამში ჩვენ რო არის მაქსიმალურად გამჭირვალეები, ვერცხერაზროს ვერ გაიგებთ ეს სიუჟეტი ფასიანია თუ უფასო არის ერთი მარტივი ბიზნესის გამო. აქამდეც და ამ რედაქციის მიერ ჩვენ ვაკმაყოფილებთ იმ კრიტერიუმებს, რომ ეს არ არის მოწოდება აშკარა, რომ გინდა თუ არა ეს ზამალი მიიღეთ, ის ზამალი არ მიიღოთ ან რაღაცა ამდებო. ეს აქამდე შედებოდა და მომავალში ჩაჯდება. ჩვენ რო ვამბობთ, რომ ჩვენ ამას მაინც ვაკეთებ. ვაკეთებ რას? ეს არის ეს ამ ტიპის ფასიანის სიუჟეტები დამოუკიდებელი და მეორე, რაც ასევე კარგად იცით, სპონსორი რომელიც მოდის არხზე, მას პაკეტად დამატებით მარკეტინგის სამსახური ყოველთვის აძლევს ეგრეთ წოდებულ საინფორმაციო მხარდაჭერის პაკეტს, რომელიც არ გადის ნიუში, არც აქამდე არ გადიოდა ჩვენთან ყოველ შემთხვევაში და ბიზნესი ახლების ბლოკში გადიოდა. ეს ჯამში უფასოა, მაგრამ იმ დიდი პაკეტის ნაწილია. ამაზე ძლიერ ვამბობ, რომ ეს ეხლაც არის და იქნება მომავალში. პრობლემა ამ ჯამში რაშია, რომ ჩვენ გვინდა რომ ეს ესე გავაგრძელოთ და ეს ესე იქნება. არც ამ რედაქციაში ვარდოთ, არაფერს, უბრალოდ საუბარია ამას რა ფორმატში გავაგრძელოთ ჩვენ. და რა ერთმევა ამას ყოველთვის. სხვას მაგაზე პრობლემას ვერ ხედავთ. კი ბატონო, თუ ანუ საუბარია იმაზე, რომ თუ კანონში ჩდება და კანონი არ ეგოა, არც ველი ბოლო და რო შეიძლება არც ახალი რეგულაციები, ანუ ახალი რედაქციები საციტირო კანონი, მაშინ არ არის პრობლემა, არასოდეს არანაირი. და ეს გეტყვი რატომ არ არის? უფასო რატო აღხსენებს და აი წარმოიდგინეთ საპარტნიორო ფონდმა, ან სახელმწიფოსთან აფილირებულმა რომელიმე სტრუქტურამ თვითონ პრემიერ-მინისტრმა 115 საწარმო გახსნა და იმის მანერის ფონზე.
Iată, în Sazarmostan, mă, tamuc ideba, dar asta e utilitoba. Robert Stanley, marketing, mă, mai spus, ce am avut alibi tu ar. Vârte, premier ministru, mă, în Sazarmost, mă, patron, mă. Da, și el va fi tot rup, poate să gauge, că am zis, mă, ieșim de Gheorghe, să zgam o gășură, în Sazarmost, mă, pina sub utilitoba, ce am avut alibi, mă, pentru că ești cu damele, ești și mă, sau alibi. Vrei să mă bahal, ca hana, roi, să ne. Ai, ai am detalii, m-am demonstrat, s-o aflu, ești greu și ce înseamnă sau bari, mi-a dat. SRT sunt crevi, X neva, Sahel ce costă dotații de apuri, masc ne-a încăcat, nici nu mă gălesc pe ele, pe mi arda o mală, nu mă și cum ca nasa, dar orice, da, mă am asta, dacă și rebi, maxim am urat este, bă, la este business tana, as mi-a te ca hana asta, ce am urat la lucru, ce mi s-a făcut, nu te întreba, mi-a dat, meti și nu mi s-a făcut, da, urat, v-am bucurat, arts mașini, da, mi-a dat, arts e faro. Am asta, gava, chetet, da, Coniaruș deva. Da, ce să mă amisat, dar cum să mă meret cu India asta pe ea. Ivan, magazin, vezi la ce mi-ți le-ai făcut de pichitcă, este de aici să iubiți gamboră. Eha, audio regim și oar, dar absolut. O video s-a rupt, ce e? Ne și mi-am gândit de pe gamboră. Tu, are vreo, așa la regulație, dați canonii, are o uitare problemă ară. Ca etet, nebismerii la magra. Մե միտա արսի մտկա ռազ եմսախուրել ասայատոտ, հո ռազիվ սավորով, դա կարգատ միրտել։ Արանայրատ, արձ համար ախալի լեգուլած եմիս միզանը, արձ կոմունիկաց եմիս էրորուրի կոմիսիիս միզանի արարիս, ռոմ մահուծ Amis mizani are, sisum, cu atât mă gândesc de mame, am cerut și eu, am văzut că e mito la barcă. Irul planze, are, sa ahali am bau, da, ucana planze, anu, vera că te cam am bau, sise, romarciandes, sa carmo, romarciandes, ravat se producte, romarciandes, ravat se magra, nis beor planze, magra, nis ina planze, ahali am bau. Am și tu, și aram, nu te zeam, nu gheta. Magra, tu, dau ina, că te ești carga tuiți. Televizia și visat cu mușaua, ho, rom, rodesat business, aha, lamba, o să am analiticul sujet, ce facem? Șeuhedă, tam sunt vizualul retrat. Irul e planzea, am o ceu, da, da, ce-a făcut la paragraf, product, ze, sața, moze, mizge, gumeze, upirate, sobeze, da, dintr-o sunt mult, sam vas da, concurente, ta și dar, da, plus, da, da, se șeu. E cineva home, ho, record, ce se. Da, mi-o reclam, al subiectului, da, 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 subiectul acasă, Atosi am izalis isrom tu ahali anbavi ikneba cinda ukan ikneba isrom meore planze ikneba isrom arshegezlo produktis gamochedes garashe arshegez magalita tsitmoze romeli gatsa bankma gaxsna filiali kho chatvalo sheilba arabato biznes newsma aramet chovlevema sa informatsio mchireba chatvalo sro es ahali anbavi ro romeli gats tva ertetma londoshi londes gvisadi kotirebu marto gaxsna kargi filiali romeli gats tva gdanshi an sadrats kho Și mă, chat-ul, s-a redacție politică de gaunitare, a fost s-a redacție de newsmanul, este ca așa. E bă, tot. Ar avea problema aia. Magra, tu ce nu-i tu, ai spiliali ca aici, romele ca să urmă să mi-a te spiliali, e bă, tot, ești banche, Londonis birja se zice, asta e șemne, dar primul plan să ieși de băieți news. Magra, este etian, magra, meoria, tu ce nu-i apole, cam asta. Iți era, hvala, umoță schide, am atipiliali, dacă îmi li. Am bancă și dar pe ceașa, 80% beti mă gheba mi-i vo. Am asta, producte pe ea, că în România s-a mă opare vă să zidau. Să ai depozitii, am făcut depozitii să mă zidă ze. Este de care mi s-a șoară pe ea. E, scoate mă gafte, bă, ho, am ți amu ina, sunt țins reclamă. Fă, da, eha, asta, ideu am. Eha, tu vinda ce în românesc, Robot zgadavați pe eu, dar să dați pe seama, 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 dar Mai s-a văzut că am și tu șeful, mohta, uigața, micila, anra, asta, tema, samo, iždra, mai s-a văzut că am unii discomunicații, zero, nu ești,
comisiei și pe gani, nu suntem cu tocmai ca să audă și ea pasos, e să reclama, productul ei se tu ce o vreau să aibă măță sujete. Am ce nu eram să. Când tu și-a lăbă, cum te Romar, dacă cargai, nu e tare, pe ea.
Ho, amasam gobs, dia. Ki batono. Chemi azrit, es mitsdari shekhebuleba da interpretatsia normis. Es a pasukhi chemi magas. Ekha ra chekhba, akve shemilia gavagitu ganmarteba, rom chven alternativa tsotsavis aris, anu tsotsavi aris stvebistvisats ro გასაგები იყოს, რაზე გვაქვს საუბარი, რომ კანონში არის 60 საათის დეფინიცია, ეგრეთ წოდებული ცოცავი საათის, რომელიც გულისხმობს რას, რომ ნებისმიერი წამიდან, საათის ნებისმიერი წამიდან შემდეგი 60 წუთი. ესაა საათი, ხო? ცოცავი საათი, ნებისმიერი წამიდან. ჩვენ როდესაც გაგახსენებთ და დევიდ პეტეგანი მონაწილეობდა ამაში, შეიძლება თქვენ იმ ეტაპზე, იმიტომ რომ ბოლოს ჩაერთეთ, არ ვიცი, მაგრამ მე მახსოვს, რომ თქვენ ციყავით, თუ არა და ის მომწოველი დამიდასტურებდა, რომელიც ჩაგდებოდა თავიდანვე, აწელი აქ არ არის. კომისიას არ ქონია მოთხოვნა იმაზე, რომ ეს ცოცავი საათი შესულიყო კანონის ნორმად. ჩვენ ქონდა ორი ალტერნატივა და პირველ გაგახსენებთ, პირველ დრაფტში კანონის, როდესაც ჩვენ და მზადდებოდა, დრაფტში იყო ორივე მოდელი, კერძო, ცოცავი საათის და ასტრონომიული საათის. საშენებულ და ორივე დარჩენილი იყო. არა, მე გაგაცნობ. ერთი წამი, ერთი წამი. დავამთავრე. ხონდა მოთხოვნა. შეიძლება დავამთავრე. ცოცავი და გარკვეულს კონტროლი. შეიძლება დავამთავრე. შეიძლება დავამთავრებინა და მე გიბოთ. ორი ვარიანტი იყო, რადგანაც შემოდის ლიმიტირება, ხო, ან რაღაცნაირად საათი უნდა დაითვალო. ეს უნდა აიღო ან ასტრონომიული საათი, ან ცოცავი საათი, ხო, სხვა გამოსავლია. ჩვენ გაგაკონსულტა და გადმოგზავნილიც არის და დოკუმენტურად დასტურდება და იმეილები შეგვიძლია ამოვიღოთ. სადაც პირველ პროექტში ორივე ვარიანტი A, ვარიანტი B ეწერა. ასტრონომიული საათი, ცოცავი საათი. მაუწყებლებს პირველივე შეხვედრაზე, როცა ეს პროექტი გამოგზავნდა, პირველი შეხვედრა ჰქონდა, ჩვენ უთხარით კომუნიკაციებს ეროვნულ კომისიას, არც ერთ ვარიანტთან პრობლემა არ აქვს. თქვენ რომელსაც არჩევთ, ის დავტოვოთ კანონში. თუმცა იქ დავიწყეთ განხილვა, რომელს რა უპირატესობებია. სხვათა შორის და რამდენიმე მაუწყებელმა თქვა, რომ ასტრონომიული საათი, ანუ კეტავს გარკვეული თვალსაზრისით ზღუდავს და ცოცავი საათის შემთხვევაში გარკვეული უპირატესობები ეძლეოდა მაუწყებელს. კერძოდ გაგახსენებთ რა. დღევანდელ რეგულაციებში, უბრალოდ ადრინდელ რეგულაციებში გახსოვთ თქვენ, რომ 30 წუთზე მეტი გადაცემების გაჭრა მხოლოდ 3 ჯერ შეიძლებოდა, მეტჯერ არა. და ასტრონომიული საათის შემთხვევაში გარკვეული თვალსაზრისით აქედან რაღაც შეზღუდვები რჩებოდა, მაგრამ ცოცავი საათის შემთხვევაში ეს შეზღუდვები იხსნებოდა. ანუ თქვენ ცოცავი საათი გაძლევთ, უფრო გაძლევდათ და გაძლევთ. უფრო ეს თქვენი სიტყვებია, ჩემი არა. უფრო მობილურობას მატეთ, რომ თქვენ რაღაც 15 წუთში ერთხელ ან საათნახევრიანი სამჯერო გაჭრით, თქვა რაღაც დაგენიმებში კი არა. არამედ როცა გინდათ, მაშინ გაჭრათ და როგორც გინდათ, ისე დაგეგმოთ თქვენი ასე ვთქვათ ინვენტარი და სარეკლამო ჭრები. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ ამაზე საერთოდ არ ქონია პოზიცია და მაუწყებლების პოზიცია იყო, რომ არჩევანი გაკეთდა ცოცავი საათის სასარგებლოდ და არა ასტრონომიული საათის სასარგებლოდ. ეხლა რატომ გვაქვს? გება საკითხი, რომ ცოცავი საათის გამო, რომელიც თქვენივე არჩეულია, არა გარკვეულ არხებს შეთანხმება მაგასთან. გარკვეულ არხებს ჩვენ არ შეგვანხმებულა. მე როგორც შესაძლებელი იმედი ვქონდა, რომ ყოფილიყო ცოცავი. არა, იმედიც ვიტყოდით, რომ არ ყოფილიყო ცოცავი. აი, მე განსხვავებული იყო. მას შემდეგ რაც და ამაზე მეტი მსჯელობა არ ყოფილა. პირველივე პროექტი ამაზე შეთანხმდით. ყოველ შემთხვევაში მე ასპეგან, რუსთავისგან, არც მაესტოსგან არ გამიგია, ჩანაწერები ამოიღო, შეგვიძლია. მე შეგვიძლია ამოიღო, იმიტომ რომ ჩვენში ჩანაწერი ასტრონომიული ყოფილიყო. არც პარლამენტში იყო, ბაჭო, ეგ დასმული. ვესმის, რომ თქვენთვის სულერტი იყო, რომელიც დაიჭერეს. ხო, შეგვიძლია ორივე აღმოჩნდა, დავიჭიოთ, ეხლა შეიძლება აღმშვენებელს ის იყოს. ორივე და მაუწყებელმა თვითონ აირჩიოს, რომელი თურჩევნია და მონიტორინგი გააკეთეთ თქვენ ის, რომელიც არჩევანის არის მაუწყებელს. დეკლარაცია თურჩევნია, მაუწყებელს. მაუწყებელმა მე ვმუშაობ ესე. და თქვენთვის პრობლემა თუ არ არის, იმუშაოს ესე როგორც უნდა, ცოცავი საათი თუ მაუწყებელს ეხება არჩევანი, რომ იმუშაოს ასტრონომიული საათი, იმუშაოს ასტრონომიული ან კანონი რა მოწინააღმდეგობას ყარქმის აქტუალსაზრისით, რომ ორივე იყოს და არჩევანის საშუალება მიეცეს მაუწყებელს. თქვენთვის ყარქმის ჯერჯერობით მონიტორინგი არცერთზე არ აქვს მაინც და არა, კანონი ეხა ცოცავი საათზე ცოცავი საათის ნორმადებს და შეხედავს და იყოს ორივე ჩა. არა, იყოს კი ბატონო, დააყენეთ ეციანი და გამიხილოთ და პარლამენტში შევიტანოთ და თუ ასე ვთქვა. არა, თავი არ იყო, ამიტომ აღარ მიგვიქცევია, ყურადღება იყო ჩავთვალეთ, რომ ორივე წესი
Ven ar gavaldebulebdat? Gavaldebulebaze ar go tsamapagot paro, akhal norma gavaldebulebs da ar gavet akhal norms mi khet. Me zveli normit ar vikhavi valdebuli intros gamechna. Akhal norma ar gavitoro, karta vimer. Tsotsavi sati kho ar gvaz introbuli da vikhav tsotsavi sati. Etsa inventas ven ar gavt ara tsotsavi satis gamo. Cina reclama gavida oris 15 წუთზე და ვალდებული ვარ შემდეგი გაუშვა 3 მოდი მოდი 15 წუთზე გასაგები შემდეგი 4-ის 15 წუთზე და ეს უკვე კანონი მავალდებული გასაგები რომ დაწეს ხო გასაგებია გასაგები რომ შეცვალო სოციალური საათი ამიდა პოლემიკაში გადავიდეთ ამაში ვერ და ეცამეთ იგივე ლოგიკა ასტრონომიულზე ამიწერ და ყველაფერი გამთავრდება რა ასტრონომიული უფლება არ დაგავალდებული და რამდენად კორექტულია ეს რა? ანუ რას ნიშნავს? არა, ტყუილი არის იმაზე, რაზეც ვერ თავს სტარია, კი ბატონო, რომელიც იყო? ტყუილი და სტარი ჩემს ერთად იგივე. სტარი ხავება. ტყუილი და სტარი. ახალი მო, ტყუილი არის დღეს მართულად, საზოგადოება ეს მარჯვეულიდან იყო ჩარტო. სტარი მარჯვეულიდან სტარი ჩარტო პრემიერ-მინისტრის ისევ 16 წუთზე გადაშერით. ჩვენ გადავჭერით რა, 19-ე ნახევარზე, აქვე ვამბობ. ვიღაცას გადაუჭრია 21-ზე და რაღაცა. ეს დღეს უკვე. უბრალოდ მაგანცხადების თემა რომ მოვწუროთ, უკაცრავად ბაჩსაუბრობა ვარ თემაზე, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ პასაჟი საღამოსი თქვენი ანუ თქვენი პირადად არა. კომისიის გაცხადება რომ გავცხადდა და დაიწყო რუსთავიორი და მაესტროსი. ბატონო, აი ამაში მინდა რომ უბრალოდ გაგაკვირდეთ, რომ დიამეტრალურად განსხვავდება სხვადასხვა თქვენი პირადი განცხადებები და მულიცხო ბრად მოგვიანებით Facebook-ზე მანახეს თქვენი განცხადება, რაც გააკეთეთ და გეტყვით ახლა მსხოვებს რა. კომისიამ რომელმაც დაიწყო მხოლოდ ორი არხის. ანუ ამ შემთხვევაში იდენტიფიცირებული იყო მაესტრო და რუსთავიორი, ბატონო ვახტანგ. თუმცა იმედმა გაჩნდა მე 17-ე. ბატონო ვახტანგ ეს კითხვა დაუსრულა გუშინდა პრინციპში, ბატონო ვახტანგმა ბრძანა რომ ამ ნაწილში გარკვეული უხერხულობა იყო შექმნილი. მინდა გითხრათ რომ საფუძველი რამაც შექმნა, მათ შორის თქვისა რა ჩვენი იყო 9 დაგვიბრუნდა, რომელზეც პასუხი გავეცით, გაგხდათ რომ რატო ჩვენ ეს ორი, თუმცა კითხვა იყო ორი, რომელიც ნუ რაღაცა თქვენი პრობლემაა ერთმანეთს და დღესაც ვამბობ ჩვენ გავდივართ ადაპტირებას. კანონთან მიმართებაში და ეს ნორმალური პროცესია და ამასთან დაკავშირებით გრეისიდან რამე არსებობს. უბრალოდ ერთი რამე გავიგეთ. რატო იყო ნახსენები მხოლოდ ორი ტელეკომპანია? ეს მართლა გაუგებარი იყო. ამ კონტექსტში რომ თითქოს შეთანხმებულად ეს ასე ვთქვათ, არქივარიუსად როგორც დუდუსი მე ვერ გამოგები, ესეც არ დახარჯავს დროს ჩემ ამბავზე, პირდაპირ გეუბნებით, ბევრს არანაირად. და ესე გავავრცელებ მომავალში ციარს და რაც წერამძარეთ მე გიდასტურებ მაესტროს სახელი. მაესტროს გადაწყვეტილება იყო ის და არა ვისი სხვის. მე-16 წუთზე, როგორც დღეს მაგალითად მე-18 წუთზე მოხდა ეს ყველაფერი და მომავალშიც ესე იქნება.
კომისიასთან ამასთან შეხვედრა არ არის, მაგრამ თქვენი რამის პოსტი ამ თემასთან დაკავშირებით? კერძოდ რომელიც მას გულისხმობს, სადაც თქვენ პირდაპირ განმარტეთ, რომ ეს თავიდან ბოლომდე იყო ტელეკომპანიების გადასაწყვეტი, სადაც იყო აბსოლუტურად ნორმალურად ლოგიკურად ყველაფერი. ოღონდ ეს რატო ვერ მოხდა 6-7 საათიან მარეგულირებელი კომისიის განმარტებაში, იგივე ვორდინგი რო ყოფილიყო, რომ ტელევიზიებს ამისი უფლება აქვთ, ერთი რო ყოფილიყო, მეორე მაესტრო და რუსთავიორი მარტო რატო მე ხა პირდაპირ გეტყვით, როგორც ავაპირებ დიდხანს საუბარს რუსთავიორზე, არანაირად არ მინდა თქვა სადარი იმედი ან კავკასია, რომელმაც შეიძლება 27 წუთზე გადაჭა. ხვდებით, ანუ სიტყვაზე გეუბნები, ჩემ უბრალოდ საწყენი იყო იმ დღეს, ეს არანაირად არ უშლის ხელს კომისიას გააგრძელოს ეს მოკვლევა პირიქით. არის რამდენიმე საკითხი, მე პირდაპირ შემიძლია თუ ჩვენ დეტალურად დღეს თუ არა როცა გადავალთ, დაგიპროგნოზოთ, რომ ჩვენ რაღაცა თემებზე შეიძლება ინდონეზია გაშერდავდეთ, რომ ამან მიიღოს ჩვეულებრივი ნორმალური სახე ცივილიზებული, რომ წავიდეთ სასამართლოში და რაღაც. მე მიჩემია დავჯარებით პირდაპირ გეუბნები ერთხელ საკეო პროდუქტზე, იმიტომ რომ ვერ მივიღო სათანადოასთან განმარტება, იმიტომ რომ მე ვატყობ, რომ კახაბეკაური 24 საათი ვერ მეყოლება კავშირზე, როგორც ეხლა არის, და მე თითოეულ დეტალზე ბიზნეს გადაცემა იქნება სხვა ტიპის პროდუქტები, რაც მაესტროზეა, ესეთ ინტერაქციას ვერ გამიგებს. და თან ესეც არა, მაგრამ შეიძლება მარკეტში ნებისმიერი ეს შეიძლება რაღაცა დავით, მე მგონი არ ქონია ჩვენ, არა პრობლემა არა, მაგრამ ქონია და ბუშინგი ნეთ ჩვენთან სტუდიაში შედგა ქონმა დეპარტამენტის უფროსმა, შენურად ყველაფერი განმარტა, მაგრამ იცით არის ყოველ წუთში ესეთ იმაზე, მე ამიტომ ამიშენ მაგაცხადების ბოლოს შეიძლება ჯობდა ის, რასაც ეხლა საუბრობთ ზეპირად, ჯერ გაიდლაინები და ინსტრუქციები, როცა ესეთ სენსიტიურ თემაზეა საუბარი ყოფილიყო, სუდავაგებოდი ყველაფერს თავიდან ბოლომდე. მე ვიცი რომ თქვენ ამაზე ვადა გაქვთ თავიდან ბოლომდე და ის თემა უბრალოდ თქვენ რო იცოდეთ მაესტროს მხრიდან და გეუბნებით, რომ თუმე რელევანტურად თქვენს პირად ამ შემთხვევაში პირად იმიტომ რომ თქვენი პირადი პოსტი იყო ეს განცხადებას პირდაპირ გეუბნებით, რომ ადეკვატურობაში მაგ კონტექსტში რაც მე მაშინ თქვი რუსთავიორის და მაესტროს მხოლოდ აი ეს მოხსენია უბრალოდ არ არის. ბატონო, ახლა ჩვეულებრივად ვია ეთერში ეს გავლილია, უბრალოდ ვისარგებლო შემთხვევით და თქვენს გიხარით. კი ბატონო, რაც შეიძლება თორი ნაწილისგან არის, რომ თითქვა, ან მეორე რომ თქვა, რატომ არ მოხდა კომისიის კომუნიკაციების კომისიაში, კომისიის განცხადებაში მეორე ნაწილი ჩემი პოსტის თქვა, რომელიც შეწყვეტის უფლებას ჰქონდა, ხო, ის ნაწილი. ასე თქვა, მე გეტყვით ერთხანს, რომ მე თუ აღწერდება, მე თვითონ მარტო სამსახურში ავიყავი, მიუხედავად ამისა, ჩემთან ტელეფონით ხო მივიდა ამაზე კონსულტაცია, მაგრამ მე როგორც მახსოვს, თავს ვერ დავდეთ, ამიტომ რომ ზუსტად ვიცი ის განცხადება, მაგრამ მე როგორც მახსოვს, პირველ ნაწილში ორი ნაწილი იყო. ერთი ის, რომ ასე ვთქვათ, დაბრალდა ახალ რეგულაციებს წვეტა კომისიის განცხადებას გულისხმობ. იმ ნაწილში მე როგორც მახსოვს, მაესტრო მოხსენიებული არ იყო კომისიის განცხადებაში, იყო რუსთავი. და მეორე ნაწილში იყო, აი ორივემ დაარღვია თუ არა ველიოში, მაგველიოში, ველიოში, მაგ განცხადების საფუძველზე დარეგეს, როგორც ჩემთან ამ შემთხვევაში ღამე ყოდიან იმ განცხადების შემდგომ და ამის შემდგომ გავაკეთე კომენტარი. ყოველ შემთხვევაში ჩემს პოსტში უკვე პირად Facebook-ში ის გასწილია, მაგრამ ისე ის გასწილი იყო და უკვე თქვენი განცხადებაც ზესაც გასწობილი ვიყავი. და ერთი მარტივი მიზეზი გამო, რომ იმ ჩემო განცხადება უპასუხა იმ განცხადებას, სადაც ვიხაი რომ კომისია ჩემიას მესმის გამოარჩია ცუდი სუბიექტივიზმი. მხოლოდ ეს ორი არის, იმიტომ რომ მე არ ვაპირებდი და არც ახლა ვაპირებ სხვა, რომელ ცუდზე გამოვიდა სხვა არხები. მესმის. ეს არასწორია. არა, მე გეტყვი, მე ხა ცუდები არ მახსოვს ერთი არტი. შეიძლება იქა და მესაური ჩო. იმედი რომ მეუნები რომ ისიც არის. ცუთების არ მახსოვს, მაგრამ ცუთების მინდა გითხრათ რომ ხოშხოში ჩვენ ინფორმაცია მივიღეთ მაგაზე, ჩვენ დეპარტამენტს დავავალეთ და მათ შორის სხვა არხების შეამოწმეს ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ დიდი კომუნიკაცია იყო გარედან, მედია დაინტერესდა, ანუ რო ამის თამიო სხვა არა. მედია დაინტერესდა და კომისიისგან ითხოვდნენ პოზიციას და რაც ბუნებრივიც არის და ბუნებრივია შემოწმა მათ შორის სხვა არხებით. მე როგორც ინფორმირებული ვარ, მე თავად არ მინახავს, მაგრამ მე როგორც ინფორმირებული ვარ, პირველმა არხმა მთლიანად აჩვენა ეს და მისინება ჩვენებას და არჩვენებას და ამ როდის გაწყვეტდა
რაც შეეხება იმეც, მე რამდენადაც ინფორმირებული ვარ, მაგ დროს მას საინფორმაციო არ ჰქონდა და რაღაცა სპეც გამოშვება თუ რაღაც გაუშვა, სადაც პირდაპირ ტრანსლაცია ჩართო. თუმცა, როგორც მე ვარ, ვერ დავდებ თავს, იმიტომ რომ არ ვიცი ვიზუალურად რა როგორ მოხდა, არ მინახავს, მაგრამ ჩემი ინფორმაციით რომელიც უძე გაწყვიტა, არ ვიცი, მაგრამ გაწყვიტა მანაც, ანუ ტიანად არაჩვენა, სადაც ჩათვალა რომ გაწყვიტა, ამის შემდეგ ეს რაღაც სპეც გამოშვება, რაღაც შეჯამება გააკეთა, დაასრულა ეს სპეც გამოშვება და დასრულების შემდეგ გავიდა ანონსებში და მერე გავიდა რეკლამაზე. ანუ განსხვავება ჩემ მე რამდენადაც ვარ ინფორმირებული, ამიტომ იყო აი იმ პასუხცემ მაესტრო და რუსთავიორი, რატომ არის პირველი გაცხადების რეგულატორის რაციო, ხო? ანუ რატო აღმოჩნდა მარტო მაისტრო? ხო, იმიტომ ის ორი შემოწდა ასევე და მე რამდენადაც ვარ, მე ვიზუალურად არ ვინახავს მარტო კომისიაში არ ვიყავი, მაგრამ ინფორმირებული ვარ ყველაფერზე, მათ შორის ამ განცხადებაზეც, მაგრამ რამდენადაც ინფორმირებული ვარ, აი როგორც ავწერ ახლა იმედის მიერ გაშვებული ეს ტრანსლაცია იყო ასე, ანუ სპეც გამოშვება ხომ და გაწყვიტა, მაგრამ ამის შემდეგ გააკეთა გარკვეული შეჯამება, დაასრულა დაასრულა გადაცემა და მე გავიდა ანონსზე და ამ უკვე დავასრულეთ ყველაფერს. მე ზუსტად ეგ მე უბრალოდ არიდოდა ის პასაჟი მე საუბარი დაიწყო. მე მინდოდა ამოწონდეს. ბატონო, უსასრულო შეიძლება საუბარი. ყველა ვიყავით ერთნაირი იმ პერიოდში. უბრალოდ გამოირჩა ამ შემთხვევაში ორი და ამით ერთი მეტად. ერთადერთი რაც მოხდა უსტავი ორის წამყვანის დეპატაჟულ განცხადებას აყვა ესე ვთქვა მარეგულირებელ კომისიას და ამას მოაწყო. ო, მარეგულირებელი არა, ამას აყვა გარეთ 18-ია და მარეგულირებელი არა, თქვენი მხრიდან მოიწოვეს, არა, მოიწოვეს ახსნა სიტუაციის პოზიციის დაფიქსირება, განმარტება კანონის, ასეა თუ არა და ასე შემდეგ და ასე. საჯარო ორგანო აქვს და ვალდებული აქვს ჩვენ რეგულირების სფეროა, საჯარო ორგანოს განცხადება თუ და განმარტებით. ბატონო, მარეგულირებელმა ჩვენმა წამყვანმა მოიწოვა ეს საჯარო ორგანო. შეთანხმდით მაგას არა, კატა შეთანხმებით გამოსვლის მიდა ის ლაპარაკობს სხვა კახაბეკაურ და ამას ლაპარაკობს სხვა კახაბეკაურ და შენ როგორ გასწო? არ ზოდის გავყავი. ანუ სხვა პოსტა. ეს არის მარეგულირებელის დამოკიდებულება, ანუ რომ გუნსტავურის სამყარო ითქვა, ხო? მოითქვა ოფიციალური პოზიცია. ნუ არა, თქვენ გინდათ არასწორი განცხადება დაუძახეთ, გინდათ ფსარი. ამ შემთხვევაში ამ შემთხვევაში კომისიის ერთი წამ მე თქვენ სიტყვაზე ლაპარაკობ. ეცანო, არა, ჩემ სიტყვაზე რო ლაპარაკობ, ის პირადად კახაბეკაურის იყო, ოღონ არსი ემთხოვდა იმ განცხადებას, რომელიც კომუნიკაციებს სხვა კახაბეკაურს ლაპარაკობდა. კომუნიკაციებს ერთმა კომისიამ თავის ოფიციალური განცხადება გააკეთა. რა შეეხება იმას, რომ მე ფსარი ვიხმარე, ახლა რა ვიხმარე? არა, კარგი, რა ვარ. შეიძლება ამ პოლიტიკურ რეალას ამოქვა, ამას მარეგულირებელ კომისიის ოფიციალურ პოზიციას. რატომ შენ ხავი გიწოვე როგორ? ბატონო, მარეგულირებელ კომისიის და დუდუ ისე არიქვი. როგორ წინდა ისე არიქვი. სტავს ვიყოდით თქო, ჩემი აზრი ჩინარსი ერთია თქო და ახლა იბატონო, რომელიც მინდა ის ავარჩიო. ა ელდაბი მსაშვიდე თუ და მოდა, მაგას ვამბობ, ამიტომ მიიღეთ გასაუბრებელი. გამოჩერდეთ პროფესიით ერთი ორი და სტას მის საშუალებით. ასეთ ჩვენ. ახლა თავი და მე ვარ ზუთი ზირებულება, როგორც ჩემთვისაც ცნობილი. თადარიგი დაიჭირეს ტელეკომპანიებმა და გაზარდეს. რამე შემეშლება თავად იყვიან. დაახლოებით თუ არ ვცდები, სადღაც აი 15%-დან 20%-ამდე. საშუალოდ მეგონი ყველა სხვა ტელევიზიებს გულისხმობ, ხა? ამის დარეგულირებას როგორ აპირებთ? თუ ის დარეგულირებას? არა, ფასების ჩვენ საცალო სეგმენტში არ შევდივართ და საცალო სეგმენტს არ ამარტო გაუწევლობის ბაზარზე, არც ბაზარზე, არც საკომუნიკაციო ბაზრის, არც ეს სეგმენტზე საცალო სეგმენტში არ შევდივართ. ყოველთვის ვცდილობ რომ არ შევდივართ, აი მაგალითად кейси гоакро ინციდენტი ინტერნეტის ფასები გაიზარდა და მოხმარებელი უკმაყოფილო ძალიან და ითხოვს რომ საცალოში შევიდეთ და რეგულაცია გავაკეთოთ, ანუ ზედაზღური ტარიფი გავაკეთოთ. არ ვაკეთებთ ამას, იმიტომ რომ მე ვთვლი პირადად რომ ეს არ არის არ შეესაბამება
ასე საბაზრო მიდგომებს და სხვა ტიპის რეგულაციებით, საბიტუმო ბაზრის რეგულაციებით, დაშვების რეგულაციებით და ასე შემდეგ, ბევრი სხვა ინსტრუმენტი აქვს მარეგულირებას, ამით უნდა დაარეგულიროს, უბრალოდ უზრუნველყოს ის, რომ საცალო სეგმენტში კონკურენცია იყოს მიღწეული და კარგი პროდუქტი ადეკვატურ ფასად შესთავაზონ მომხმარებელს. Tunci am asta drăgii de băieți, cu ce vădii ani, cu martirii lor, sunt dezvoltări tare pe dealul, mă gândeam, mi-ar fi pira de tamis nu credă, nu te gerubit comisia, colegii lor, tamis te gerubit, tau și gau, sunt dealul. S-a salutat și ce n-aș fi vrut, a sat, am metat să poșim toți. Mă uit să luăm și ar țara să deșteu. Mă Să vă mulțumim pentru
უკაცრავად არ მისმის, ხო? სარეკლამო მომსახურებას და სპონსორობას და სამაუწყებლო მედიაში, ელექტრონულ მედიაში, ტელევიზიაში ძირითადად არის მესამე სარეკლამო მომსახურებას, რომელიც არის პროდაქტ-პლეისმენტი, რომელიც უცად სხვა შორის ნაკლებად სარგებლობენ კომერციული მაუწყებლები, უფრო საზოგადოებრივი მაუწყებლის ინსტრუმენტია ეს, ამას საერთოდაც საზოგადოებრივი მაუწყებლის სარეკლამო საშუალებას ეძახიან, იმიტომ რომ ბევრ ქვეყანაში, ევროპაში შეზღუდულია საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის სარეკლამო და სასპონსორო მომსახურება და მათი ფოლის ნიშა და იქიდან შეიქმნა საერთოდ ეს. თუმცა პროდაქტ პლეისმენტის ძირითადი, ასე ვთქვათ, ძირითადად შეზღუდულია, მაინც დაშვებულია მხოლოდ რამდენიმე ტიპის გადაცემაში, ესენია ძირითადად სერიალი, მხატვრული ფილმი, ტელეფილმი, გასართობი გადაცემა და სპორტული გადაცემა. ასევე ტელევიქტორინები, რომელიც სადაც პრიზები გადაიცემა. Pentru că și așa și alu, dar patarea companiei, fundația TISE, dar și patarea companiei, patarea companiei, patarea companiei, patarea companiei, მე მგონია რომ საერთოდაც ესეც რამდენჯერმე თქვი მე და საჯაროდ გავხსენი რა მიზანს ემსახურება მიუხედავად იმისა რომ ცდილობა იყო ვთქვათ რომ ამ კანონის მიღების არსი და მიზანი თვითმმართველობით წაიყვანათ არის ნამდვილად სხვა არანაირი ასე ვთქვათ არსი ამისა გარდა იმისა რომ ეს ემსახურება სარეკლამო ბაზრის მთლიანად ზრდის სტიმულირებას და კერძოდ იმ მექანიზმით რომ სატელევიზიო რეკლამა, სადაც ჭარბად იყო, რომელიც საათობრივ ზოლებშიც გაძვირებულიყო, ანუ ლიმიტები გაჩენილიყო და შესაბამისად გაძვირებულიყო, რაც გამოიწვევდა, არ გამოიწვევდა დაზარალებას დიდი მაუწყებლების, დიდი ტელეკომპანიების, ისინი ფინანსურად არ დაზარალდებოდნენ, თორე რაოდენობრივად ისინი რა თქმა უნდა დაკარგავენ და ეს რაოდენობა გადანაწილებულიყო, პირველ რიგში გადანაწილდება ეს ბუნებრივია, როდესაც დიდი მაუწყებელი კარგავს. შედარებით ცივი მაუწყებლებში გულისხმობდა უფრო დაბალ რეიტინგიანს და შედარებით ნაკლები მოცვის მაუწყებლებს, ანუ რეგიონული ტელევიზიების, მხოლოდ იმ ტელევიზიებს, რომელიც თბილისზე მაუწყებლებს და ასე შემდეგ. ხო, მაგას ვაპარაკობ ზუსტად. ჩვენი სარეკლამო ბაზარზე, სარეკლამო ბაზარი მთავარი პარამეტრი არის 1000 კონტაქტზე მისი ღირებულება. Da, ეს არის რა? Ეს არის მაყურებელთან კონტაქტი რა ღირს. Თქვენ თუ ჩვენ ეკონომიკას აიღებთ, GDP per capita რაცა განვიცხდით მოსახლეზე შემოსავალი და რეკლამის ფასს აიღებთ სამაუწყებლო რეკლამის, სატელევიზიო სამაუწყებლო რეკლამის და შევადარებთ, განვითარებთ, შედარებთ, უფრო სწორად შედარებით დალაგებულ ბაზარზე, სადაც რეგულაციები სწორად არის. ჩვენთან აღმოაჩენთ, რომ იგივე ტიპის ეკონომიკებში თან შედარებით ფასი არის 2-3 ჯერ იაფი. ესაა პრობლემა, ეს ამცირებს საერთო ჯამში სარეკლამო ბაზარს. ამიტომ, რა თქმა უნდა, ვერ მიიღებთ იგივე ეფექტს და დღეს ზუსტად სარეკლამო ბაზარი იმიტომაა პატარა, რომ ფასი იყო დაბალი და სატელევიზიო რეკლამაში მეტ ეფექტს იღებდნენ, ვიდრე უნდა მიიღოთ ჩვენ ბაზარზე. ამიტომ, ამის დალაგების სქემი არის მიმართული ეს უნებები, რაც ნიშნავს სარეკლამო ბაზრის სტიმულირებას. ეს იყო მიზანი და გეთანხმებით, რომ ეფექტიანი შედარებით ვერ იქნება. თქვენ რომ გადახვალთ უფრო ნაკლები მოცვის არხზე, თბილისზე იქნება თუ რეგიონალ ტელევიზიაში, თუ კიდევ უფრო მეტი რადიოში ან ფეისბუქ მედიაში, ბუნებრივია ისინი ვერ არიან ისეთი ეფექტიანები რეკლამის თვალსაზრისით, როგორც ტელეკომპანიები და განსაკუთრებით დიდი ტელეკომპანიები. კი ბატონო, და მიზანი ზუსტად ეს იყო, რომ ყველა დიდ ფედერალურ არხებზე ვერ აკეთოს რეკლამა. შესაბამისად, ეხლა თქვა, იმ ჩეკლია, თქვენ და უცხო დაამატეს 3000-ს, იმას საიდან დამოიტანოს ეს 3000-ს. ან შესაბამისად, 12000-ს სხვა მედიასაშუალებაში განთავსებს. ეს შესაბამისი, ამაზე სხვა მედიებიც ვერ მიიღებს იგივე სმეტს. ეს გამოიწვევს სარეკლამო ბაზრის ზრდას. დია, იმიტომ რომ ის
მოგებარებათ ეჭვი. ის ვინც იხდიდა იგივე 12000-ს, მაგრამ თანახმა იყო 15-ის გადახდაზე, ის გადაიხდის 15-ს და დარჩება. ხოლო 12-იანი უკვე მოძებნის თავის ნიშეს სხვაგან, თუ არ უდის 15-ამდე გასა. ვერ მიიღებს იმ ეფექტს, იმიტომ რომ იღებდა იმაზე მეტ ეფექტს, ვიდრე დროდები ბაზარი გარნახობდა და უნდა მიიღოს. ამ ტიპის რეგულაციების მერე კომპანია როიცავს ხარჯების გადაყენებას, მან ნაწილები მოდის თქვენს კარგად. ჩვენ მგონი რომ პირველ რასაც მიადგება იქნება მარკეტინგის ბიუჯეტი. ანუ მე რას ამბობ? ეს ამასთან კავშირში არ არის. არა. უბრალოდ მე ვამბობ, რომ აქ თუ იყო რაღაცა, გარდა საერთოდ ძიმე მომარაგებისა, რაც და როგორც არის, რაც თქვენ 12000-ზე მოიყარეთ, მაგალითად, მე პირადად უფრო პესიმისტურად ვარ განწყობილი. ვერ ოპტიმიზმით და შედარებით, რომ ის მაინც იქ წავიდო და უბრალოდ მგონია რომ აღარ წავა. არა, მოაკლებს რა. მოაკლებს და მოაკლებს პრესამთან ერთხელ მე ფიქრობს მაინც მოიტანდა. აი მე მგონია რომ ეს схема იქნება ეს წელი გამოაჩენს ახლა. მოსა რეალურად. არა, ამ წელს ბიზნესი ესე მოიქცება. ამ წელს შესაძლებელია იმდენად რამდენადაც ეს წელი პრინციპში დაიყო საუბარი ყარი. ძალიან ისეთი შემსრულებელი რეგულაციები და ასე შემდეგ, მაგრამ მე ვფიქრობ, პირველი წელი გარნამავალი წელი ნორმალურია, ეს რომ 4 წუთი ემატება ამ 12 წუთს. ის ბოლომდე რაც ის ბოლომდე რაც ასე სასმოსურო მოსახურებებს, რომელიც ფაქტობრივად სარეკლამო მოსახურებაა. და ასეთია, ყველასთვის ეს ჩვენ იბაზანო და ჩვენ რამდენადაც ეს ანალიზი გავაკეთეთ და წარმოვადგენთ კიდევაც 16 წუთი საშუალოდ თუ ავიღებ prime time-ს, თქვა 6-დან 12 საათამდე გზელ prime time-ს. არც ერთ მაუწყებელს, მათ შორის არც უსტავიოს, არც იმის ყველაზე ვთქვათ ისეთ მაუწყებელს, რომელსაც გადაჭა ჭარბათა აქვს ზოგიერთ იმაში, დროის სეგმენტში რეკლამა, საშუალოდ 16-17 წუთზე მეტი არა. აქვს ზოგიერთში სადაც 30 წუთი აქვს, მაგრამ აქვს მეორე საათში სადაც 9 აქვს, იგივე პრაიმ ტაიმში, ვთქვათ, საინფორმაციო და სასტატისტიკო. ჯამში 16-17 წუთზე მეტი არა. ამიტომ პირველი წელი გარდამავალია და ჩვენ 16 წუთის რესურსი დავაშვით ინვენტარი. შესაბამისად, მეც ეგრე ვფიქრობ, რომ არ გაიქცევა ასად, იმიტომ რომ ბილი გადასვლა ეს, თუმცა შემდეგი წლიდან ეს 4 წუთი როცა გაგრძელდება, ვენ 1 წუთი გაქვს მოსამზადებლად, 1 წელი გაქვს მოსამზადებლად, მიმდინარე წელი, რომ შემდეგი წლისთვის სარეკლამო რეკლამის მიმცემებს ადეკვატური ბიუჯეტები დააგეგმინო და ადეკვატური სერვისი მიცი. უბრალოდ ერთადერთი ბატონი ელენარის ისო გავაგზავნე, მე მანდია, ვენი ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სერვისი შესაძლებლად. აუცილებლად უნდა გახდეს ბიზნესი. იმიტომ რომ მე მაქვს დასაკუთრებული ეჭვი, რომ ის რეგულაციები, რომელშიც აღმოჩნდა თანხმედრივად რომ ქვეყანაში რამდენიმე არასწორი რეგულაცია სხვა განხორციელდა, ეს არ გახდეს იმ რეგულაციების ასე ვთქვათ პარალელურად განხილვები. ბიზნესმა ესე დეტალებში, რა თქმა უნდა, თავისი მარკეტინგური დივიზიონებისგან ან აუცილებლად კომპანიებისგან ინფორმაცია აქვს, მაგრამ მე მგონი არ კომისია უნდა შეხვდეს, იმიტომ რომ ბიზნესი ეგ არის რა ჯამში სტიმული 50 მილიონის, რომელსაც როგორც იქნა მივაღწიეთ შაშა. და მე უბრალოდ მინდა რომ ეს წელს გამოყალიბო რთულია 57 18. ნახოთ რა დაგვიქნება. აი ეს ბიუჯეტები არიციან. კი ბატონო, მესმის, მაგრამ ეხა ჩვენ რა თქმა უნდა ვაკვირდები ტენდენციებს, მაგრამ როდესაც ანალიზს დავიწყებ, ჯერ ადრეა, მაგრამ დავიწყებ რა თქმა უნდა ჩვენც და თქვენც და ერთობლივადაც და გავუზიარეთ კიდევაც ერთმანეთს. აქ ამ ანალიზის დროს აუცილებლად გასთვალისწინებელი იქნება შემდეგი რამ, რომ ანუ პარალელურად ეს ჩრდილში ეკონომიკის განვითარების და მათ შორის, როდესაც საუბრობთ გაზე, რაზე საუბრობთ, ლარშისტაზე თუ დოლარშისტაზე, იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით, რომ ლარის დევალვაცია მოხდა ამ ბოლო 3 თვის განმავლობაში, ხო? შესაბამისად, ამ ჩრდილში უნდა გავაანალიზოთ უკვე ის ეფექტები, რასაც მივიღებთ, იმიტომ რომ დოლარში ზრდა, რა თქმა უნდა, შეიძლება ვერ მოხდეს 50-დან 58-ამდე. მაგრამ უნდა შევხედოთ ლარშის დასაც, უნდა შევხედოთ ეკონომიკა რამდენჯერ რამდენი პროცენტი გაიზარდა და ამ წელს უნდა ვაანალიზოთ სარეკლამო ბაზრის ზრდა როგორ მოხდება და როგორ იმუშავა ეს მანდროს ძიმე პროგნოზები მაგითო. კი ბატონო. თუმცა არც ისე ძიმეა შემდეგი
ვაკლებიდან ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში უკეთეს და უკეთეს გახდა. ვარი არ დაგვიმონებია საგარეო ვალზე და ამდენი ტიპში გაკეთდა და 13 ნახევარი გაკეთდა საგარეო ვალზე. ოღონდ მართლა ხუცფელად არ დავამატებია თავდაპირველად თითქმის არანაირ ვალზე. ეს იმის გამო მოხდა რა წერამძარე ვარის კურსის მეტი არ. Мне мне такого имас, რომელიც წარმოადგენს ლიბერალს, როგორც ონლაინ და პრინტმედიის წარმოადგენა, მოგლე კომენტარი გააკეთოს, თუ რადგან საუბრის თემა წამოიჭრა ამ საკითხზე. Ანა იროსული ლიბერალის პარტიოთა ერთ-ერთი მენეჯერი. ერთი თემა, რაზეც წერან თქვენ საუბრები, წალა თუ არა პრინტ და ბეჭდურ მედიაზე საკითხო ბიუჯეტი. ბოლო პერიოდში ამ კანონის შემოწმებასთან და ხმაურთან ერთად რაც დაფიქსირდა ჩვენ შემთხვევაში საერთაშორისო კომპანიებმა და რომელსაც აქვს დიდი ბიუჯეტი სატელევიზიო განთავსებებზე და უფრო ცოტა ბიუჯეტი დაუშვათ ბეჭდურ განთავსებაზე და ონლაინ განთავსებაზე საერთოდ ამცირებს ბეჭდურ და ონლაინ განთავსებას ვაგრძელებ ამ თემას დახლები და მე აქ მაინცანი იმ ძვირადღირებულ საეთერო დროს გამოიყენებს ხარჯის ხარჯზე რომ ონლაინ მედიაში და ბეჭდურ მედიაში საერთოდ არ ჩადოს სევაშია მას წლების განმავლობაში ტელევიზია მაგალითად ერთ საუბრობა საჩებულები რომელიც კლემბრომაში ახსენდა რეკლამას ტელევიზიაში სანამ მისი მარკეტინგული სტრატეგია მიხვდება იმას რომ ტელევიზიაში არ შეუძლია და უნდა გადაიტანოს სხვა დაბალმედიებში ერთდება რომ მოაკლოს იმ სხვა მედიებს და ისევ ტელევიზიაში შეინარჩუნოს სამყარო ეს იყოს საუბარი სადაზო კომპანია GPA Holdings წარმოადგენელი. მოგესალმებით, საქმიან სექტორი არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი რეკლამის მომკვეთი. აქ ახლა იყოს საუბარი მის გადაიდეს ბიუჯეტზე და შეძენ, მაგრამ ეს განაპირობებს, ასე ვთქვათ, მე საწავიდებ სარეკლამო ბიუჯეტს განაპირობებს მაყურებელთა რაოდენობა და ის მოცვა, რასაც მე მივიდა. და არა ის, რომ ის განაპირობებს საჩაგრებება, რომ დაიწყონ ონლაინ რეკლამები, ეს აღნიშნავს იმას, რომ ონლაინ რეკლამა იქნება ეფექტური, უფრო ვიდრე არის ამ ტრანზაქციაში. ანუ ეს პრინციპში ეს რეგულაციები ნიშნავს იმას, რომ იგივე ეფექტი რომ მივიღო მე, უფრო ძლიერი უნდა გადავიყვანო. ხო, ხო ესეა. ძლიერდება. ის შეიძლება და ტრანზაქციებს თან მოსახლეობას და ეს სამყარო. ხო, რა თქმა უნდა, უფრო ძლიერი უნდა გადავიყვანო. მე ვწერი იმაში, რომ არის სურვილი, რომ პატარა მედიები, ასე ვთქვათ, ან არატრადიციული მედიები უფრო წამოიჩიტონ და განვითარდნენ. ხო ესეა? და ბიჭდური მედიები. ხო, არა, და ამავე დროს ეკონომიკა ვერ მომდევს მე, როგორც ამ შემთხვევაში საფინანსო მომსახურების მიწოდებით. იმიტომ რომ ეკონომიკა არ იზრდება და მე უნდა მეტი გადავიხადო ისეთ მომსახურებაში, რომელიც რატო გაძვირდა. შეიძლება ერთად თუ ვილაპარაკეთ ეკონომიკაზე და ამ რეგულაციების ეფექტზე, არაფერი არ გამოიწვია, იმიტომ რომ სხვადასხვა. ხო, მაგრამ მე როგორც კერძო ბიზნესის წარმომადგენელი ვარ. ეს გამიჯნე, ჩემი ან საათი ეკონომიკაზე ვილაპარაკო. და პირადად, საათი ვილაპარაკო. შეგვიძლია შეადარე სწორედ არა მე შევადარე ეს ფოლდოფო გამოიყენე იმისთვის რომ მომეყანა თქვენთვის მაგალითი რომ სატელევიზიო რეკლამა ჩვენთან ორჯერ იაფი ღირს თქო იმ ბაზიდან გამომდინარე რაც ჩვენ გვაქვს დღეს თუნდაც და იმ ეკონომიკიდან რაც ჩვენ გვყვეთ ამ ეს ამის თორედ რაჩენ მე ეკონომიაზე ამ ლაპარაკია იმიტომ რომ ვერ ვილაპარაკებ ერთად ამ რეგულაციებს და ეკონომიკაზე ერთად იმიტომ რომ იქ თავისი პოზიტივებია ეკონომიკაში და თავისი ნეგატივები თავისი პრობლემები მაგრამ ამ რეგულაციებს აქვს მიზანი რისთვისაც შემოღებული იქნა და ცალსახად აქვს პოზიტივები ჩვენი აზრით და ეს მაგრამ ჩვენი აზრი არ არის ევროპაში ზუსტად ასეა ყველა ქვეყანაში გასაგებია აბსოლუტურად მაგრამ ეკონომიკები რა ხომ ალბათ იქაც მოვიდა, ასე ვთქვათ, ეკონომიკა საშუალება მისცა მაუწყებლებსაც და ბიზნესსაც, რომ ყოფილიყო ის რაღაცა ფასი, დარეგულირდა, რომელიც აწყობდა ორივე, ასე ვთქვათ, ყველა მოთამაშეს. მაგის ვაგინა მეტი არაფერი სწორად. ფასი სხვადასხვა. პროგრესული არის, კი ბატონო, მაგრამ მეტი არაფერი არ არის. საუბარი კიდევ იმ ხოგოს, აი სასპონსორო და პროდაქტიონის საკეთ კიდევ რა შეზღუდვებია, რომ ჩვენ ვწოდეთ დამოკრეთ როგორც სასპონსოროზე შეზღუდვა ეხლა ამეთაზე ამეთის გამოვაში არ არის, ანუ რაც იყო ძველი რეგულაციებით, იმავე
forma შეგვიძლია იგივე შეგვიძლიათ იგივე გამოიყენოთ ერთადერთი რაც იზრდება პირველივე წელს ეს არის დროითი ლიმიტი რადგანაც ასფასორა მომსახურების ქვეშ სარეკლამო მომსახურება თავსდება პრაქტიკულად ანუ დაიგივებული იყო ძველი რედაქციით და ახლანდელი წამერცის გამომრჩევლის ეგრეა ერთადერთი რაც იზრდება დროით ანუ საათში 4 წუთზე მეტი არ შეიძლება განთავსება იმ 12 წუთთან ერთად რომელიც ჩვენი რეკომენდაციით თუ შეიძლება გამოიყენოთ რაჭირო პროდუქტ პლეისმენტს იქ ასევე კანონში პირდაპირ რაც არის წელანაცვლი ეგ არის ანუ აკრძალულია ყველგან პროდუქტ პლეისმენტი გარდა ეს არის სერიალებისა, ფილმებისა, ტელეფილმებისა, სპორტული გადაცემებისა, გასართობი გადაცემებისა და ვიქტორინებისა, სადაც უფასოდ გადაიცემოთ ეს. და საზოგადოებრივი ток შოუები აი ისედაც არის აკრძალულია. ანუ საზოგადოებრივი ჩი პოლიტიკაში არა პოლიტიკური. არა. და აი ეს არის, ანუ აკრძალულია ყველგან გარდა ამ მომენტისა. და კიდე ერთი რეპლიკასავით გვიდა, აი თქვენ ახლა. ხო, მოდი შევდეთ დავასუსტებ, აი ჩვენ მაშინაც შევწუნდა, ხო, რომ აი ეს მუხლიც აი ზუსტად წერტმძიმეს ვერ განასხვავებთ ევროდირექტივებიდან, არის პირდაპირ გამოთავი. აი წერტმძიმეში რა ასხვავებია? გასაგებია და რა? აი, გასაგებია, წერტმძიმე არის, მაგრამ ევროდირექტივები ევროპაზე საქართველოს ცოტა განსხვავდება. არა, ცოტა განსხვავდება. არა, ცოტა განსხვავდება. აი, მერე და არა, ცოტა განსხვავდება. რაღაცა იქონდა, რაღაცა. მესმის და შესაბამისად ეტაპობრივად შედის ძალაში ბევრი რა. მაგალითად, 3 წლის შემდეგ შეიძლება ეს. ფოლოდი 3 წლის შემდეგ არ შეიძლება ეტაპიზაცია, იმიტომ რომ ნაწილი რეგულაციები დიდი ნაწილი არის, რომელიც 3 წელიწადში უნდა შესრულდეს. და შესაბამისად მათ შორის მაგალითად სასპონსორო მომსახურების დეფინიცია რომელიც ერთი წლის მერე შეკვეს ზალაში და მეორე მაგალითად საინფორმაციო და საზოგადო პოლიტიკურ ток-შოუებში ჭრა ევროდირექტივები და შეიძლება ნახევარ საათზე ადრე რომელიც ორი წლის შემდეგ შეკვეს მესამე წელს შეკვეს ზალაში ამიტომ მეგრე არ არის რომ ჩვენ არ გავითვალისწინეთ ეტაპობრივი შესრულება ეხლა ასოცირების ხელშეკრულებითაც სიცხეშეკრულებაც ხელმოწერილი მოხდა ისიც გავალდებული ეტაპობრივად ამ ზალაში შეყვანას და რაც მალე მოიმზადება ჩვენი ბაზარი რომ სწორი რეგულაციები დამკვიდრდეს ანუ აი საფუძვლად პრაქტიკული რეალიზაცია მოხდეს. ჩემი აზრით ვიდ უკეთესია და ჩემი აზრით ეს ეტაპები სწორად არის გაწერილი და არც გაგვიწელია და არც ადრე შეგვიყვანა. აი თქვა და ის კეთილშობილი ზარმე მიაღწია რეგულაციებს აღმოჩნდა რომ არ შეგვიწელია. შეიძლება შეიძლება. აა კიდევ რა გარდა იმისა რომ არ გაიზარდა ბაზარის არეკლამა ბაზარი ვერ მოხდა გარდა იმისა რომ ეს სარეკლამო ბაზრის სტიმულირებისთვის არის ეს არ არის ჩემი მოგონება ანუ იმის მოგონება ეს აპრობირებულია ეს მექანიზმი და მუშაობს ყველა ევროპულ ქვეყანაში შესამცირებლად ყველა ნორმა რომელიც აქ არის ყველა ევროკავშირის და ასოცირებულ ქვეყნებში ყველგან დამკვიდრებული და აპრობირებული. ეხლა ისეთი რამ რაც მუშაობს ფილოსოფიაში და არ მუშაობს საქართველოსში, არ მგონია რომ სწორი ის არის, ხო? არა, საქართველოში მუშაობს, უბრალოდ შეიძლება ეს ვერ მუშაობს და ფუნქციაში და ისე იმუშაობს 10 წლის მერე. ამაზეა საუბარი თორემ. არა, ეს კარგია, მაგრამ კიდე არ საუბარი. შეგახსენებთ მე თქვენ რომ აქ ახალი არაფერი არ არის, ეს ნორმა მუშაობს საქართველოში დიდი ხნის განმავლობაში. 2004 წლიდან მანამდე და 2004-დან ეს ლიმიტები, რომელიც ახლა 20% ლიმიტები და ეს ნორმები ძალაში იყო. 2011-ში მოხდა ამ ლიმიტების ზოგიერთ სეგმენტში, გასართობში და სერიალებში გაუქმება. თორე ეს ლიმიტები მუშაობდა კარგად, სარეკლამო ბაზარი იზრდებოდა და დღეს უკეთესი მდგომარეობა ქვეყნდება სარეკლამო ბაზარზე, რომელიც გაუქმებული ყოფს. ამიტომ ჩვენ ამის პრაქტიკა გვაქვს, რომ საქართველოში როგორ მუშაობს ეს ლიმიტები. ეს არ არის სიახლე ამ ბაზრის. კი, აკა 6-ში. მაგრამ ცოცავი საათი ევროპაში ძირითადად არქტიკის ახალგაზრდებს. იყო ევრო ასოცირებამდე ქონდა უნგრეთს და გორი სლოვაკეთს და ასოცირების შემდეგ გაუარეს და ასტრონომიის გადა. კიდევ ვამბობ, ესე იგი, ჩემი აზრით და თქვენი აზრით ეგრე იყო, იმიტომ თქვენი აზრი გავიზიარე მე ამ შემთხვევაში, იმიტომ თუმცა ვამბობ რა, რომ ჩვენთვის არის სულეთი, რომ ასტრონომიული ყოფილიყო და მინდა ცოცავი ყოფილიყო, ამაზე ჩვენ არ გქონია იმპერატორული მოთხოვნა. არც ერთ შემთხვევაში, არც ერთ ეტაპზე. პირიქით ორივე ვარიანტი პროექტში ჩავდეთ და თქვენი არჩევანია.
Карда, радио спектакле биса, карда викторине биса, да, карда
გარდა ვთქვათ გასართობ გადაცემებში კიდე აი მაყურებელთან კონტაქტის დროს სწორდება. პროდუქტ პლეისმენტი თქვენს მაგან ვერ ჩასწორთ ვერს. ხო და ისიც შეზღუდული ფორმით გექნება. ამ პროდუქტ პლეისმენტი თქვენთვის საინტერესო პროდუქტი ნაკლებად არის. თქვენთვის კი არა ზოგადად ბაზრისთვის არის. ცირე სეგმენტი. აი, ნუ ეს გასაგებია, ის თუ გადაიხადა სასწავლო მოსახურებაში, ან სარამაში. ტელეკომპანია პულსი სამედიცინო სპეციალიზებული რაღია, რა ვიდა კითხოთ. სად გადის მიჯნა, სად არის შემეცნები და შემეცნებით გასართობ გადაცემა შორის, ეს სად შემიძლია მოვიძიო, მაგალითად კულინარიული გადაცემა, შემეცნებით ის უფრო მეტად აკადემიურია თემა შესაბამისად შემეცნებითია ბუნებრივია, თუმცა აი როგორ უნდა გავმართოთ, თქვა სად არის შემეცნებითი, სად არის შემეცნებით გასართობი და შესაბამისად მაქვს თუ არა რეგიონალური პროდუქტის პრეზენტის უფლება. კულინარიული გადაცემა ჯანმრთელობის კულინარიული არ მას ყველაზე უზარმაზარ ამისი კლასიკური, ასე ვთქვათ, სტანდარტიზირებული ის არ არსებობს გაწერილი კლასიკატორი. ხო, კლასიკატორი. შესაბამისად, ჩვენ ან წინასა, აი ხა რომ მეუბნებით მართალიგიტრად წარმოგენაც მიჭირს. მიჭირს როგორ? არ მიჭირს. დაახლოებით, მაგრამ სანამ ვიზუალურად კონკრეტულ გადაცემას არ ნახავ, იქ ძნელია შეფასება იმისი, რომ შემეცნებითი გასართობია. შემეცნებითია გასართობი ელემენტები, ხოლო შემეცნებითია თუ ხოლო გასართობია. და თუ შემეცნებით გასართობი ამ შემთხვევაში რა ხდება, გვაქვს თუ არა ინფორმატიული პლეისმენტის უფლება, თქვათ, ხოლო გასართობია იმით. შემეცნებით. ისიც როგორ არის? კიდევ არის დამოუკიდებელი პროგრამას აქვს დამოუკიდებელი ნაწილები ხო? და არის თქვათ მრავალჟანრიანი პროგრამა, თქვათ, მაგალითად მოვიყვანთ ქართული სოციდან ვენგონ კომუნიკატორია ეგეთი, თქვათ მრავალჟანრიანი. დაახლოებით ეგეთ მრავალჟანრიანს ვიყოთ, ანუ ერთი ბლოკი არის თქვათ შემეცნებითი, მეორე გასართობი და ასე შემდეგ. ასეთი შეიძლება და გასართობი ნაწილში ჩემი არის დაგიწერო პლანი, რომ ის უნდა იყოს მითითებული. ა ბოლო შეკითხვა ან კომენტარი თუ გქონდა და უბრალოდ აცრო და უნდა წავიდეს და ბატონო მაგას დეტალურად წერილობითაც მოწერეთ რა. იმას თქო რადიო გადაცემის პრიზმაში, ბევრი ტელევიზია აპირებს ამ ბიზნეს გადაცემის ტიპის მაგვარს. უბრალოდ მაინტერესებს ესეთი რა. ა როდის შევძლებ მიუხედავად იმისა რომ გეტანობთ კლასიფიკატორები, კლასიკური რაგები თამისი არ არსებობს, შეთანხმებას ან ჩემთვის პირადად რა შეიძლება გახდეს სახელმძღვანელო ჩემი მოწერილობის საფუძველზე ან თქვენთან ტურისტულ კომისიასთან კონსულტაციების შედეგად, რომ მე მივიღო დასტური. დასტური რამდენიმე ვარიანტი. ა. ხარ საზოგადოებრივი პოლიტიკური. ეხლა გასართობი და სტრუქტური რო არა ვარ? კი ბატონო. ცერკაბისი. აი, ამაზე რა როდი შეიძლება შეჯერება, იმიტომ რომ რამდენიმე ვარიანტი და პოზიცია ვიცი კომისიისგან, თქვენი პოზიციაც ვიცი. თქვენ იმისათვის რუსიც ხართ ამ მესამე პირთან და დამოუკიდებელ გადაცემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს პროექტები მე მიკავშირდება და ეს არის ის სულება, რაც ორი თვის წინ პასპორტ მაესტროზე არის მომხდარი. აქ არ არის გამოსავლიზებნა, ეს არის ის რეალობა, რაც ამ კანონის შემოსვლამდეა დაგეგარი. მეუბნებათ, მაინტერესებს უცხოდ რა ჟანრია, იმიტომ რომ მე ვაწესდურებ და ჩვენ თან პერიოდულად არის ნიუსი, როგორც თქვენ უცხოდით ეკონომეს, კი არა და რადიო იმეც. მაგრამ მეორე სპრი არის კომპონენტები, რასაც მე თქვენ თანამშრომლებთან გავდივარ კონსულტაციებს არავიზუალურ ძებნის აღშფოთვაში, რომ მართლა დადგინდეს, რომ მივიცოდე ამ ორი კვირა, ეს რაღაც გრეისი, რომ ამოიწურება, რაღაცას დავაგე, იმიტომ რომ თქვენ თქვის არის, აქამდე სხვა პროცესია. აქამდეც იყო სხვადასხვა ტიპის პლეისმენტები, მე გულწრფელად გიდასტურებ, მომავალში ვთქვირებ ერთი მარტივი მიზეზი გავა. მინდა მართლა ეს პრეცედენტი დავუშვათ, რომ რაღაცა სხვა ტიპის დავაში გადაიზარდოს, ეს ყველაფერი და მე რაღაცნაირად დადგინდეს, იქნებ თქვენ ძალები ბონდზე მართალი, ან ჩვენ და ჩვენი შე გავაგზავნოთ ჩვენ ბიზნეს რა სხვა დავსაოლე არ აქვს. მე მგონი, ასე სხვადასხვა ბევრი არც აქვს. აჰა. დეტალებში რა ნახევრად გამოჩნდა დისკუსიები და კი. რა შეიძლება უფრო მეტ დეტალიზაციას და კონკრეტიზაციას მათ შორის იმ საკითხებზე და პენდასვი. არა პრობლემა არ არსებობს მაგისა, რომ თქვა წერილობითი სახე, სამუშაო შეხვედრები. კი ბატონო. და ასე შემდეგ დადგინდეს ეგ და გარკვეული იქნება ძები, იქნება ოფიციალური წერილობითიც ხო?
pasuhi ipos komisiidan, ai konkretulad am gada. Chven chveni samkhovo arali kontos. Ho, ovon da ai am tvar. Im datkhmebit rats ari. Im datkhmebit da konkretulad im gadatsebit, romesas im tsutchi moidan. Imito ertitvis mere ichcheli ratsa gamoichvat. Lavireba saramina. Ara, ara, me imas kamobro tkhven zalit gaagetit ram. Da chveno obrot formati shetsvalot. Kho, rats chovebro tele mere tavidan gavo. Isva ikneba da imas tavidan gavo.